სიგ მე ხო ბედიარ მაგრამ დაჯერაც რაღაც ვიდეოს გადაღება დაოპირე და ვარჯიში დაოპირე იმდენი ქარი ამოვარდა და ყინავს და საშინელება ამინდიარი მოკლედ ამიტომ ეხა უცბად გეტყვით ყველაფერს მოგესალმებთ ყოველას დღევანდელი ჩვენი თემა იქნება ორძელი ისევ და ისევ კერძო და კონკრეტულად კი ტრიცეფსი წინა ვიდეოში მე საუბრობდი კერძზე ანუ როგორ უნდა შევასრულოთ ეს მოძრაობა რომ უფრო მეტად ესე ვთქვათ გავზარდოთ დატვირთვა კერძის კუნთზე თუმცა დღეს გვექნება ტრიცეფსის კუნთი და ისევ როგორც წინა ვიდეოში აქაც გეტყვით რომ ეს მოძრაობა არის საბალისო მოძრაობა შესაბამისად იზოლირებულად 100% კონკრეტულად ამ კუნთის გავარჯიშება არის შეუძლებელი რადგან სხვა კუნთებიც მოკლედ ჩართული იქნებიან მუშაობაში და რაღაც დოზით დატვირთვას აიღებენ საკუთარ თავზე და აქვე დავამატებ რომ თუ თქვენი მიზანი არის სხვადასხვა street workout-ის ელემენტის შესწავლა და ასე შემდეგ ამ მოძრაობების შესრულება გირჩევთ რომ მაინც არ იყოს ჩაციკლული ამ იზოლირებას ესე რომ ვთქვა და შეასრულოთ ეს მოძრაობები ისე როგორც არის მოცემული სტანდარტულად და არა სხვადასხვა რაღაცა ტექნიკებით რა შეეხება ჩვენს თავარ თემას წინა ვიდეოშიც ვახსენე და აქაც ვიტყვი რომ არის გავრცელებული სხვადასხვა მოსაზრება რომ მოკლედ გავიგეთ რომ არის რაღაც ნიუანსები რასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება. პირველი ესეთი ნიუანსი არის ჩვენი იდაყვები. ან კორპუსთან ახლოს უნდა იყოს, ან განზე. თუ კორპუსთან ახლოს იქნება ასეთ დროს უფრო მეტად ესე ვთქვათ დაიტვირთება ტრიცეფსი, ოღონდ აქაც არის მნიშვნელოვანი შესრულების ტექნიკა, რადგან ვისაუბრებთ. თუ განზე გვაქვს იდაყვები, მაშინ მუშაობაში უფრო მეტად მოდის მკერდის კონტი და ასე ვთქვათ დატვირთვა აქტება ტრიცეფსს. თუმცა აქაც არის თავისი ნიუანსები და ამ ყველაფერს ნახავთ ჩემს წინა ვიდეოში, სადაც ვსაუბრობ კერძზე. შესაბამისად, თუ იდაყვები გვაქვს ახლოს და გადავიხრებით ოდნავ წინ მუშაობაში მოდის მკერდი, ასევე წინა დელტები, თუ იდაყვები გვექნება ახლოს, მაგრამ ჩავალთ ზედმეტად ღრმად, მაშინ მკერდი გაიწელება კიდევ უფრო და ანუ მუშაობაში ჩაირთვება მაინც და ამ ყველაფრიდან დასკვნა რომ გამოვიტანოთ, ანუ უნდა გქონდეს კორპუსი სწორად, არ უნდა ვიყოთ გადახრილი წინ, იდაყვები უნდა გქონდეს კორპუსთან ახლოს და ჩავდივართ ქვემოთ და არა ძალიან ღრმად. განახებთ როგორ გამოიყურება ეს მოძრაობა. ანუ იდაყვები გვაქვს კორპუსთან ახლოს და არა განზე. არ ვარ წინ გადახრილი. ვარ სწორად. ნუ შეგვიძლია ფეხები მოხაროთ, თუმცა აქაც ანუ ყველაზე კარგი ვარიანტი იქნება თუ გაშლილი ვიქნებათ და ჩავალთ ქვემოთ. აი ნახეთ. და ავალ ზემოთ. და მოკლედ ვცდილობთ რომ მოძრაობა შევასრულოთ ბოლომდე, ანუ ამოვიდეთ ბოლომდე, ხელი გავშალოთ ბოლომდე და რაღაც აი აქ არ გავაჩეროთ. ნუ ეს მოძრაობები არ გავაკეთოთ. როგორც ვთქვი, რაღაც დოზით მაინც მუშაობაში იქნება ჩართული კერდი, მას 100% ვერ გავთიშავთ ყოველ შემთხვევაში, მაგრამ აი რამოდენიმე მოძრაობა შევასრულე და ტრიცეფსზე ძალიან კარგად ვიძენ დატვირთვა. რა თქმა უნდა, მოერიდეთ ინერციას და არასწორად შესრულებულ ტექნიკას, ანუ იმ მოძრაობაში, რა მოძრაობაში ვერ ვცნობთ იმ კონტს, რასაც ავარჯიშებთ, ესე იგი რაღაცაში არის პრობლემა და უნდა გადახედოთ მოძრაობის ტექნიკას. ასევე იმას დავამატებ, რომ ზოგადად ღრმად ჩასვლა და ესე იდაყვების პოზიცია შეიძლება ზოგისთვის იყოს პრობლემა, რადგან ზოგ შეიძლება რაღაც ტკივილი კონდეს ან კაცსაცკუცი, მაგალითად მეც მკაცუნებს ხოლმე ხანდახან. ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, გირჩევთ რომ დიდი წონებით არ გააკეთოთ ეს მოძრაობა, მითუმეტეს ესეთი ვარიაციით და თუ მაინც ძალიან დიდ დისკომფორტს გრძნობთ, საერთოდ შეეშვით ამ მოძრაობას და სხვანაირი ვარიაციებით გავარჯიშეთ ეს კუნთები. სხვა შემთხვევაში შეგიძლიათ უბრალოდ ოდნავ წინ გადაიხაროთ, რა თქმა უნდა, ჩაერთვება კერდი მუშაობაში, მაგრამ ზოგადად დიდათ არც ვარ იმის მომხრე, რომ რაღაც ეს იზოლირებულად შესრულდეს ეს მოძრაობები, რადგან როგორც ეს არის საბალისო მოძრაობა და ჯობს ეს საბალისო მოძრაობა შევასრულოთ ისე როგორც არის წესი. ხო და ბარი მაქვე დავამატებ რომ ჯობს შესრულდეს მოძრაობა ცოტა და ხარისხიანად ვიდრე ბევრი და არასწორი ტექნიკით და უხარისხოთ. ასე რომ ამასაც მიაქციეთ ყურადღება და გამოიწერეთ ჩემი არხი თუ გაინტერესებთ ეს ყველაფერი და მოგწონთ ის რასაც ვაკეთებ. ადრობა და დროებით.